გამარჯობათ, მოგესალმებით. ჯერ კიდე გაყიდვაში არის ეს საქსაფონი, რომელიც ამოღებულია ბერლინიდან მეორე სამამულო ომის დროს. აი ახლოს განახებთ. ზედ ნიჩერკვებით. ეს არის ანტიკვარი. ასეთ მდგომარეობაშია. დღეს უნდა წაეღო ერთ ადამიანს და რაღაცა პრობლემები შეექმნა, რომ ვერ წავიღებო. ხო და თუ მანამდე გაიყიდაო, გაყიდეო. ერთ სამ დღეში შეიძლება მე წავიღოო და რა მსურველები თუ ვინმე იქნებით, დამიკავშირდით პირადში. ფასი 350 ლარი. დღეს 350 ლარი არაფერი არ არის, თქვენც კარგად.